მე მაქვს ახლა ესეთი კითხვა. Ჩვენ ამ ადამიანებს ისე ახირების გამო ვეძახით, რომ რუსული ხელისუფლება თუ ვაცნობიერებთ, რატომ არიან რუსული ხელისუფლება. Თუ ვაცნობიერებთ, მაშინ კითხვები ჩვენ აღარ აგვაქვს ამასთან, აღარ უნდა გქონდეთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ აქვთ აზროვნების ქართული წესი. Ანუ არ აზროვნებენ როგორც ქართველები, აზროვნებენ როგორც რუსები. Რუსული პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი იყო ყოველთვის შანტაჟი, საბჭოთა კავშირამდეჯერ კიდევ მეფის ოხრანკისა, ჟანდარმერიისა, საბჭოთა პერიოდიც ეს ამხელა სახელმწიფო აშანტაჟებდა ყველას გარშემო და ეს გრძელდება დღესაც. Გადახედეთ ჩვენი ხელისუფლების სახეს როგორია, როგორ მართავენ შანტაჟით, რა გაგიკვირდათ. თავისივე ხელისუფლების გუნდის წარმომადგენელ კალებს, ბატონებს მოსვლიდან ძალიან მალე რა უქნეს როგორ ახადეს აყარეს ღირსება მათ ოჯახებს მათ შეეცადნენ ხო შეურაცხყოფა მიაყენეს და ამცირეს ხო ამისთვის იყო არა არ გამოუვიდათ მაგრამ ხო ამისთვის გააკეთეს ბევრი მათგანზე იმოქმედა ამან და ბევრი მათგანი საჯარო ცხოვრებიდან გავიდა ადამიანებს ცხოვრება დაუნგრიეს ესე ხო არ არის არა მაშინ Ari pikres arts shvilebze arts marto amat qavt shvilebbi marto amat qavt mshoblebbi qo chvensas ar sheqot shantaji amattan chika vin unda atsios rotsa gamovlen da meore tsuchi sheidleba tsamogadzahon tu ki daushvat ragatsa sadgats fekhi tsaibordzike ese ikceoda kho da ese ikceoden odesme kartvelebbi is rasats kartuli ცხოვრების წესი ქვია ამ ხელისუფლების წარმომადგენლებს წაბ ეს პერვერსიები და ეს ალუზიები რომელიც იქ წამოვიდა ხო ეს რაც დღეს გაგრძელება ხოლმე მაგას კიდევ ბექაოდიშარია იყო ყველაზე უფრო გადააჭარბა ბერაიასაც და ალუდასაც და ეხლა ერთი რამე მინდა ვკითხო აი ბოდიშვიხტი მაყურებლის წინაშე მაგრამ გახსენებაზე გამახსენდა ეგ ლოზუნგი ბუჩაში და ირპენში გვეკეთაო გულზე იქ რატო გაახსენდათ მაშინ მაინტერესებს ბუჩაში და ირპენში რა ალუზია ქონდათ გულზე რო დაიბნიეს ის ლოზუნგი რომლის გამოც ის არა ქვია იმათე თეატრულ ოკეანს რომ ის ბანერი გამოუფინეს თითო ეს არის როგორ გითხრათ წრე გადასული და ზღვარ გადასული თავხედობა ამ ადამიანებისა როდესაც წაშალეს ზღვარი სრულ Liadai, არაფერი აღარ აინტერესებთ ერთადერთი რამის გარდა, რაც არის ძალაუფლება. Მაგრამ ეხა ეს რო არ თქვა არ შემიძლია. Იცით რა, მე მინდა მიმართო ოპოზიციონერ დეპუტატებს. ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ალბათ როგორც ერთ მოქალაქეს მაქვს უფლება რომ გამოვთქვა. ბებია ჩემი იტყოდა ხოლმე შვილო ტალახიანჯოხს ხელს საიდანაც მოკიდეფო, იქიდან გაგატალახიანებსო ეს კარგად მახსოვს. დღეს საქართველოს პარლამენტი და იქ პოლიტიკური პროცესი აღარ მიდის მე ამას ვხედავ აშკარად ეს არის პოლიტიკური წუმპე სადაც პერიოდულად საცირკო წარმოდგენები იმართება და ჩვენ ყველანი ვართ ან ამის მაყურებელი ან მონაწილე და ასე შემდეგ მე მართლა აღარ მესმის თუ ამ წუმპეში რჩებიან ეს ჩვენი პარლამენტარები მე ვგულისხმობ ოპოზიციონერები ხო მაშინ უნდა მზად უნდა იყვნენ იმისთვის რომ ტალახი ძალიან დიდი რაოდენობით მიესხვევა და მე მგონი ახლა იმისი დროა რომ სადმე ვიპოვოთ ყველამ ერთად ფეხის მოსაკიდებელი ადგილის რომ თუ კი დაგვრჩა კიდე ტალახის გარეშე და იქ დაიწყონ ახალი როგორ გითხრათ ახალი ხედვის ჩამოყალიბება რა უნდა ვქნათ და როგორ არ ჩავიძიროთ აი იმ ჭაობში საიდან პირველ რიგში რა ზალაბ იმიტომ რომ იქ უკვე პოლიტიკური პროცესი აღარ არის და მე არ ვიცი აზრი მითხარი გასაგებია გავდა მე აზრი არ ვიცი აი ყოფნის არ მესმის